წერილი გიგის მშვიდობის ხიდზე გიგი უგულავას მხარდამჭერი აქცია გაიმართა. აქ უგულავას მერობის პერიოდში რეაბილიტირებული თბილისის ფოტოები გამოიფინა. შეკრებილ ადამიანებს კი თბილისის ყოფილი მერისთვის წერილის გაგზავნის საშუალება მიეცათ. Მოვედი იმისთვის, რომ მადლობის წერილი გავგზავნო ბატონ გიგის იმ წლებისათვის, იმ წლების განმავლობაში საოცრად დიდი მხარდაჭერისათვის კულტურის სფეროში, რომელიც მან გამოავლინა ამ 7 წლის განმავლობაში, გახორციელდა არაერთი უაღრესად საინტერესო კულტურული პროექტი, საფუძველი ჩაეყარა არაერთ ფესტივალს, რომელსაც ძალიან დიდი მომავალი აქვს მომავალში და სწორედ ამისთვის მადლობის ნიშნად. გადავწყვიტეთ მიგვეცა საშუალება ამ ადამიანებისათვის გამოხატონ თავის დამოკიდებულება იმ წერილებით, რომელშიდაც შეუძლიათ უკვე გადმოცენ თავიანთი ისტორია და თავიანთი ამბავი. რა თქმა უნდა, ყველა ეს ადამიანი აქ ვერ მოვა, იმიტომ რომ იმდენ ადამიანს ეხმარებოდა ბატონ გიგიგლო და რაც მთავარია, მათ ხომ კარგად იციან, რომ ეს ხდებოდა სრულიად ყოველგვარი პროტექციის გარეშე. მთავარი არის ის, რომ ეს თბილისის ყოფილი მერი გიგიგულავა არის პოლიპატრიო ჩემი აზრით და არის დაპატრიებული არაკანონის დარღვევის, არამედ ვიღაცის სურვილის გამო. მე ვხედავ ძალიან ბევრ გაკეთებულს ამ ფოტოებში ჩანს რა გაკეთდა. ეს არის ჩემთვის თავად და არა აქ მნიშვნელობა ვინ იქნება, თავარია საქმე გაკეთეს და მე ვხედავ ძალიან ბევრ გაკეთებულა. მე ყველემ ადამიანს უჭერ ხარს, ვინ ჩვენი ქალაქისთვის რაღაცას აკეთებს და ქმნის. ბატონი გიგის ხელმძღვანელობის შექმნილმა გუნდებმა, თვითონ ბატონი გიგი ძალიან ბევრი რამე გაგვიკეთებს. ასფალტი დააგეს პატარა აღმართზე. ეზოში გამოგვიცვალეს სახურავი, წყალსადენის მილები და კანალიზაციის მილები. მოსახვევში ძალიან სახიფათო მოსახვევი იყო, მთლიანად ააშენეს და გამაგრეს. გიგი უგულავას მხარდასაჭერად საზოგადო მოღვაწეები ვიდეო მიმართვებსაც ავრცელებენ. წერილი გიგის ამ სახელწოდებით ფეისბუქზე თბილისის ყოფილი მერის გიგი უგულავას მხარდამჭერი გვერდით შეიქმნა, რომლის საშუალებითაც ვიდეო მიმართვები ვრცელდება. გიგი უგულავას მიმართ მხარდაჭერა სხვა მოღვაწეებთან ერთად მეუფე მელქისედეკმა და მომღერალმა ეკა მამალაძემ გამოხატეს. ჩემთვის ძალიან რთულია ვისაუბრო ადამიანზე, რომელიც არის ჩემი ბავშვობის მეგობარი. მე და გიგი თბილისის სასულიერო სემინარიაში სწავლის პერიოდში კურსელები ვიყავით და გიგი იყო გამორჩეული ყველა სტუდენტებში თავისი წიგნიერებით, თავისი წესიერებით, სამშობლოსა და ეკლესიის სიყვარულით. და ეს ეკლესიის სიყვარული მან გამოავლინა, როდესაც იგი ქალაქის, დედაქალაქის მერი იყო. ეს გამოიხატა ტაძრების, თბილისში არსებული ტაძრების მშენებლობებით, მოპირკეთებით და მისი ღვაწლი ეკლესიის წინაშე არაერთხელ აღგუნიშნავს საჯაროდ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს. ვისურვებ, რომ გიგი დაამტკიცოს თავისი სიმართლე და ძალიან მალე დაუბრუნდეს თავის შვილებს, ოჯახს და მეგობრებს. მე ძალიან ადამიანურად ძალიან შეწუხებული ვარ და არ შემიძლია არ გამოვხატო ჩემი გულის წრომა, იმიტომ რომ სიკეთეები აქვს ბევრი გაკეთებული გიგის და მე მას ალბათ ამას ვერ დაუვიწყებ. არა, მესმის რომ ბევრი ადამიანი შეიძლება სულ სხვა აზრი აქვს და ძალიან ნეგატიურიც, მაგრამ მე ასეთია. მე ჩემი დამოკიდებულება, ჩემი და ჩემი კოლეგები სხვათა შორის არ იყო ადამიანი, რომ გიგი არ დახმარებოდა მათ. არ შეიძლება, ხა ეს უნდა იყოს ძალიან უნამუსო, ვერ დაინახო ქალაქი, როგორ გალამაზდა, გასუფთავდა, რაც თავარია. რაღაცა ძვრები იყო. ნამდვილად და რა ვიცი, დროც გვიჩვენებს და ვნახავთ, როგორ წავა ჩვენი ცხოვრება, როგორ იქნება თბილისი.